და სარევის საღამო ამ შვიდი გამოიქეცი რელაქსისთვის. მეგობრებო, ხო გახსოვთ ეს ადგილი, დიდი ბალახი რო იყო და ვცელავდი ფოკინებს რო გიჩვენებდით. მოკლედ ეს ბალახი მოვცელე. შევინახე რა თქმა უნდა, მე ხო ბალახი მიყვარს, ბევრი ბალახი და ყოველას უყვარს, ვისაც ორგანული მეურნეობა უყვარს, აი ესე მოვაგროვე და კიდე მოვაგროვებ და მოვაგროვებ ბევრს. მე არ ვარავ, ვინც პირველად შემოდიხართ ჩემს გვერდზე და ვიდეოებს ნახულობთ, ასე ძალიან ნუგი გვირთ. წარმოუდგენელია 21 საუკუნეში აქამდე არ ქონდეთ ნანახი ეს მეთოდები და ასე საოცარ კომენტარებს როდებთ, მგონია რომ რაღაცა სხვა პლანეტიდან ხარ. მოკლედ არ ვარავ, გავაკეთე ამითი კვალი, აქ უკვე სამი კვალი გავაკეთე და ზემოდან ახლა ეს ბალახი მოვაყარე და მერე კიდე მოვაყრი და მოვაყრი ამას ქვია დამოჩო. ვიდეო დღეს შეეხება, იცით? რას და იასამნისფერ ბარდას შეეხება. ჩემი ვიდეო არ მქონდა ერთმა გოგონამ მაჩუკა და შარშან ვამრავლე. ისეთი გემრიელი იყო ნედლი, რომ რა გითხრათ. და იასამნისფერი რატომ ინდოდა მაინც და მაინც, თქვენც ხომ იცით, რომ წითელი, მუქიშინისფერი, იასამნისფერი, ხილი, კენკრა, ბოსტნეული, ნებისმიერი ესეთი პროდუქტი საკვები მდიდარი არის ანტოციანებით, რომელი ძალიან სასარგებლოა ორგანიზმისთვის. ნუ ეხლა მე აღარ ჩამოყვები, თქვენც კარგად გაეცნობით. ჩქარა, იმიტომ ლაპარაკობ ხალხო, რომ ვერ ვასწრებ. ბა. ხო და მოკლედ, ჩემი იასამნისფერი ბარდა წელს მექნება ბევრი და მომავალ წელს შე